მე ვზრუნავ ჩემს თანამშრომლებზე. ამიტომ ჩვენთან მოწევა ნებადართული არ არის. Თავს დაცულად ვგრძნობ, რადგან თამბაქოს კვამლისაგან თავისუფალ გარემოში ვმუშაობ. მე პატივცემ ჩემ გზავრებს და არ ვეწევი სამარშრუტო ტაქსში. დაიცავი შენი უფლება ისუნთქო სუფთა ჰაერი ბარებსა და რესტორნებში. საქართველოს კანონი კრძალავს მოწევას სკოლებში. საქართველოს კანონი კრძალავს მოწევას საავადმყოფოებში. Modit nu vavnebt ertmanets. Meoradi kwamli toksikuria. Chuem khars uchert tambakos kontrolis shesakheb kanonis akhsrulebas sakartveloshi. Shemogviertdit.